მაესტრო სტუმრებად იქცნენ მისივე თხოვნით საქართველოში ჩამოსული ოპერის ქართველი ვარსკვლავები და თაყვანისმცემლები სავსებიაც. Today when I opened my mouth. როგორც კი ხმა ამოვიღე და სიმღერა დავიწყე, მივხვდი რომ თავს კარგად უგრძნობდი. ფორმაში ვიყავი. თითოეულმა მომღერალმა საუკეთესო შესაძლებლობა გამოავლინა. გასაოცარი პუბლიკა იყო, მთლიანად იყვნენ ჩართულნი მუსიკაში. After you know the dinner with the president which was so enthusiastic from beginning to end. Пласидо Доминго საქართველოსი დაგეგმილზე ერთი დღით ადრე ჩამოფრინდა. სიამოვნებით დათანხმდა შეთავაზებას. ფეხით მოელდო ღამის ბათუმი და დაუფარავად გამოეხატა სამხრეთული ემოციები. კილომეტრიანი პრომენადია. ბოლომდელია რო? 6 წლის წინ კილომეტრი და 700 მეტრი იყო, ახლა 8 კილომეტრია. სხვათა შორის ალბერტო დომინგომ დააპროექტა. ეს ჩემთვის სიურპრიზი იყო. მე ამაყება რომ ამ ბულვარის გამკეთებელი დომინგოა. მე არ ვარ, მაგრამ დომინგო ხო არის ესპანეთში. აი უკვე ორი დომინგო ყავს. ალბერტო დომინგო. შეიძლება ერთი ოჯახიდანაც ხარ. იმიტომ რომ დომინგოები ბევრი არ ვარ. უნდა გადავამიწოს იმოს ფერკატო. საოცრება იქნება ტურისტებისთვის არა? ამდენი მშვენიერება ერთად მრავალნაირი რესტორნები, ატრაქციონები. შემდეგში დასასვენებლად ჩამოვდით. ეს ბატონი მოხანდაკის იდეაა. ის კალბატონი. And the artist is ის კალბატონი. It always was my dream to come. ეს ყოველთვის იყო ჩემი ოცნების ქვეყანა. აქ იმიტომ ვიმღერო ჩემი გულის სიღრმიდან, პაატასთან, ლადოსთან, ეთერისთან, ორივე ნინოსთან და ქეთევანთან ერთად. ასე რომ მე აქ ვარ და იმედი მაქვს შემდეგი თბილისი იქნება. თუ ხალხს მოვეწონები, ისევ დავბრუნდები. თუ ის დაი ამ ბოლო კანდაკების ავტორი კონცერტზე იქნება, სიამოვნებით გავიწყოთ. You are right. How are you? Good day. This is my მაესტრო თხოვნა უკვე პრეზიდენტმა შეასრულა და თამარ კვესიტაძე პლასიდო დომინგოს კონცერტამდე გააცნო. პატარა კანდაკებები უნდა გააკეთოთ სუვენირებად. ეს ყველას უნდა ქონდეს. ხო, და კიდევ ის დომინგო უნდა ვიპოვო, რომელიც ჩემამდე თქვენ გიპოვნიათ. შეიძლება ჩვენ ერთი ოჯახიდან ვართ. სპონტანური მაესტროს ექსტრაორდინალური გადაწყვეტილებების ტელექრონიკაში ეს მაინც განსაკუთრებული კადრებია. კონცერტამდე რამდენიმე საათით ადრე, პლანეტის ყველაზე ცნობილი საოპერო ხელოვნების ცოცხალი ლეგენდა ბათუმის ოპერის მშენებარე თეატრში ხარაჩოებზე აძრა. 79 წლის მაესტრო დომინგო თეატრის ნაცვლობის მუსიკალური და თავისებური რიტუალი ჩაატარა. ეს არია არ არის ეს ლოცვა. Okay. I should come back. აუცილებლად უნდა დავბრუნდე. ნანგრევებში დაუგეგმავი თავგადასავლების შემდეგ მაესტრო პიაცაზე თავად პრეზიდენტმა მიაცილა. He told me one day. ერთხელ პრეზიდენტმა სააკაშვილმა მითხრა რომ მე უგლესთანერთად ხშირად დადიოდა ჩემს კონცერტზე მეტროპოლიტენში. მე უთხარი რომ ძალიან მინდოდა მის ქვეყანაში ჩამოსვლა. ეს დაახლოებით ერთი წლის წინ იყო და აი პირობა შესრულებულია. They will go. Lado. დიდი მადლობა მაესტრო, ბოლოს და ბოლოს თქვენ საქართველოში ხართ. რეპეტიცია ის პროცესია, როცა არტისტები ერთმანეთთან ხშირად სამსახიობო ტექნიკის გარეშე ურთიერთობენ. მათ შორის მეგობრობა ძირითადად კულისებს მიღმა იწყება ან თავდება.
Пласидо Домингос უკეთ დაнахოთ სწორედ აქ მოახერხეთ. Софлио Грандма ყველასთვის გამოძებნა დრო და ქართულ მეგობრებს ვარსკვლავების თავმდაბლობის მასტერკლასი ჩაუტარა. Репетиция შუაღამემდე გაგრძელდა, რის შემდეგაც დაუსრულებელი ფოტოსესია დაიწყო. წუხდა მხოლოდ 70 წელს მიტანებული მაესტროს პირადი დაცვა. დომინგო კი ფოტოღილაკის ყველა დაჩხაკუნებაზე უხვად არიგებდა სიყვარულს და საერთოდ არ ეტყობოდა დახმარებას. ქართული სცენის წარმოშობით ესპანელმა მასპინძელმა პაატა ბურჭულაძესთან ერთად ჯერ იმღერა, შემდეგ კი პუბლიკამ კიდევ ერთი პლასიდო დომინგო იხილა. ამჯერად დირიჟორის პულტით ხელში. მაესტრო ამპულაში პირველად 70-იან წლებში გამოჩნდა. ტენორი, ბარიტონი, კონცერტმაისტერი, შესანიშნავი იმპრესარიო და უბრალოდ კარგი ადამიანი, უბერებელი კავალერიც აღმოჩნდა. ამაში ნინო მაჩაიძე პირდაპირ სცენაზე დარჩა. დიტხენს ისმოდა ბის და ბრავო მაესტრო. პლასიდო დომინგოს თავისი ბრწყინვალე კარიერის 50 წლის მანძილზე მოხნილი აქვს ყველაზე ხანგრძლივი აპლოდისმენტების და ოვაციების რეკორდი. ყველაზე მეტჯერ იმღერა ბისზე. ქართული კონცერტის კულმინაცია მეგრული ნანა იყო. ბათუმში მაესტრო დომინგოს ნათქვამის კანიჭირიმა იმაზე გულწრფელად ჟღერდა, ვიდრე ოდესმე სიტყვები თუნდაც მშობლიურებისა. აღმოჩენა საქართველოს და მის ნაწილს თან გავიყოლე. პრეზიდენტის თხოვნით კონცერტზე ულამაზესი იავნა და ვიმღერე. მე ვთქვი, თუ ხალხს მოვეწონები, სიამოვნები დავბრუნდებითო. მათი რეაქციით გრძნობრობ წინ თბილისი მელოდება. ვიცი, ამ ქალაქის მუსიკალური ტრადიციების შესახებ. ბედნიერი ვიქნები თუ მალე ჩამოვალ უკან. მრავალ მილიონიანი ინვესტიციები, ახალი სამუშაო ადგილები, ინფრასტრუქტურის განვითარება და ევროპა